ძალიან მომწონს ეს შეფოთვა. გახსოვთ ის ფოტო ბავშვობაში რო იყო, თუთი ყუშები რომ იფრინავდნენ და მარჯვნივ მარცხნივ რო ამოძრავებდი, ესე რომ იფრინავდნენ და ფრთებს რო ესე აკეთებდნენ. მოკლედ შეფოთვა უკვე საინტერესოა. JBL Pulse 3. სოლიდური შეფოთვაა და უკვე საინტერესოც. ფერადი, მოძრავი, მონაცემები. 12 საათი ელემენტი სიცოცხლე 360 light show და ხმა, IPX7 waterproof სერტიფიკატი, JBL Connect Plus და speakerphone. ჩაურთვლა და ხმა აქ. კარგი, გავხსნათ, გადავიდეთ 5-ზე. საკმაოდ მაღალი ზომი და გამომდინარე. პირველი შეფუთვა შეგვიძლია ამოვიღოთ. მოდი სანამ დინამიქს ამოვიღებთ, დავიწყოთ აქსესუარებით. აი ესე ჯობია. აქსესუარების ლისტს რაც შეეხება. ახუმრობენ. დამტენი ძალიან კარგი ბრენდირებით. მოდი ამოვიღოთ და ის ნახოთ. დამტენი ევროპის გადამყვანი ძალიან დასაფასებელია. UK გადამყვანი, of course. და დოკუმენტები, რომლის წაკითხვაც არ მიყვართ ქართველებს. რა შეეხება თვითონ სპიკერს? საკმაოდ ძვირია. ხელში ისე ვათამაშებ, თითქოს საერთოდ არ იყოს შუშის. და თვით სრულყოფილება. რა თქმა უნდა. გამარჯობა. Hello. Hey, do you believe in love at first sight? Rainbow. Oh, Ramagaria. Uy, videos video. Kai, gavagzebot. Au, bodi da ukavshitet ra. Amden laparaks da tandatan vilaparakot, imito ro me zalyan umezona. JBL Pulse 3. Hello. მოკლედ საქმეზე რომ გადავიდეთ, თორე ესე რომ გავაგრძელო შეიძლება ძალიან დიდი ხანი უსმინო და უბრალოდ ჩიპები გაივსება. აუ, ძალიან კაია თო. ანუ, ხმა ხო კარგია? Ну, კარგია. მაგრამ გამოსახულება ძალიან კარგია. ანუ ის გრძნობა, რაც რაღაც გჭირდება, ხმასთან ერთად გამოსახულებასაც მოაქვს. Ну, ყველა მიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კარგი განათება, კარგი ვიზუალიზაცია, კარგი ფერები. აუ, ძალიან კარგია. შუშის ზედაპირი, რომელიც ალბათ უნდა მოარიდოთ ძალიან აქტიურ მოძრაობას, იმიტომ რომ საშიშია გასატეხად. ქვემოთ განთავსებული დინამიკები, ზემოთ განთავსებული ბასი, რომელიც ძალიან გრძნობიარია. ამას მე მგონი თავისი кейსი არაცხენდა, რომ ბასები და შუშა დაიცვას, მაგრამ შუშა რო დაიცვა, მე ესეთი დიზაინიც ალბათ ესეთ ფერებიც ალბათ არ ექნება. ამიტომ უბრალოდ ძალიან მთლიანად უნდა გეკას სახლში, ან ოფისში, სადაც ვიზუალი ძალიან მნიშვნელოვანია. გადავიდეთ ღილაკებზე. ჩართვის ღილაკი, რაც უკვე გამოვიყენეთ, Bluetooth დაკონექტების ღილაკი, JBL Plus ღილაკი, განათებების შეცვლა. ოკეი, შეგვიძლია შევცვალოთ განათებები, აი ესე. აი ესე. მოძრავი. ცეცხლის ფერები, ცისარტყელა. ცეცხლი. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა ის, რომ შეგიძლია გამოწერო აპლიკაცია, რომელიც მე უკვე გამოწერე. დაუკონექტე JBL-ს. Start. JBL Pulse. ხუთი მინდა. მოკლედ აპლიკაციის საშუალებით შეგიძლიათ შეარჩიოთ ნებისმიერი ფერი და მიიღოთ განათება ზუსტად იგივენაირი. მაგალითად,
ყვითელი და მივიღეთ ყვითელი. მწვანე. ან გადავუღოთ ნებისმიერ რამეს სურათი, ფოტო და იმ ფოტოსთან მაქსიმალურად მიახლოებული ფერი მივიღოთ. მოდი ვცადოთ. მეორე ფერი, მაგალითად, სტაფილოს ფერი. დან. არა, ძმა, უნდა მივიღოთ. არ გამოვას ხო დაიერეთ. მეორე ფერი, ცოტა ვარდის ფერისკენ. ესეც ასე. კარგია. ანუ უბრალოდ შეგიძლიათ ჩართოთ rainbow, ცეცხლი, ან ხელით შევარჩიოთ ფერები ნებისმიერი მიმართულებები. მოდი rainbow იყოს. ყველაზე პოზიტიური ფერია. გეი! არმოიდგინეთ, ესეთი შეგიძლიათ პარალელურად ჩართოთ 100 ცალი. JBL Plus უბრალოდ ეს არის. ეს ხო მაგალია, 100 ესეთი ერთად. გვეყოფა. ხმის ამწევ დავწევ ინდიკატორები, ღილაკები თვე. რა თქმა უნდა, play და pause ღილაკი. განთავსებული, ნუ, განათების ცვლილებაზე ვისაუბრეთ, JBL Plus-ზე ვისაუბრეთ და Bluetooth Connect-ი. რა შეეხება ფიზიკურ პორტებს, მასზე მოთავსებულია სულ ორი პორტი. პირველი დასატენად micro USB და მეორე 25 mm-იანი აუდიოსთვის. მოდი ისევ მოუსმენოთ მუსიკას. ეხა მივხვდი, რას ნიშნავს 360 აუდიო. 360 გრადუსით ზუსტი და საუკეთესო ხმა. კარგი, მოდი, ჩავწოთ ჩუქები და საბოლოო ჯამში შევაჯამოთ ეს ჯიგარი. ესე იგი, რა გჭირდება, როცა სპიკერს ყიდულობ? ძალიან დიდი ხანი რომ იმუშავოს, ხო? 12 საათი განუწყვეტლივ მუშაობის რეჟიმში. ძალიან ნორმალურია, მე თუ გითხავთ. 360 გრადუსით ხმის სწორი შეგრძნება. 10-დან 10 პლუს ბონუსად ძალიან კარგი ფერები და ვიზუალიზაცია დამშვიდებისთვის. ანუ უბრალოდ განწყობისთვის. გამძლეობა IPS სტანდარტი, X7 სტანდარტი, რომელიც როგორც ვახსენე უკვე გულისხმობს 30 წუთი წყალში ყოფნას 1 მეტრის სიღრმეზე, მინიმუმ რაზეც გარანტიას იძლევა წარმოებელი. Very good. ეს ნიშნავს იმას, რომ ბასეინში შეგიძლია მუსიკას მოუსმინო. Ну, თუ წყალქვეშ სმენის უნარი გაგაჩნიათ. მეტი ხმის სურვილის შემთხვევაში 100 დინამიკის დამირჯვის შესაძლებლობა. და ასევე ბონუსი შეიძლება დავარქვათ იმას, რომ შეგვიძლია ველაპარაკოთ Siri-ს ან Google ასისტენტის გამოყენებით. Hey Siri. Please play music. ვერ გადაწყვიტა რა მუსიკა ჩამივითავს. რა შვება? Siri, რა? აბა, რამე მინდა რომ მითხრას. No problem. Good. ალბათ სპიკერისგან მოთხოვნა გვაქვს რომ დავაქონექტოთ ყველაფერს და შევაერთოთ ყველაფერზე. Bluetooth-ი ამის საშუალებას მოგცემს განსაკუთრებით ამ ჯიგართან. Ну, ჩემი აზრით ერთი მინუსი აქვს ის რომ ცოტათი დიდია, თუმცა ხმა ამას ამართლებს. და შეგვიძლია მინუსად არ ჩავთვალოთ, თუმცა სამოგზაუროდ ალბათ არ არის, ხო? უფრო ისეთი სუვენირ სახლის აქსესუარია, რომელიც შეგიძლია დადგა ერთ ადგილას, ხანდახან გადაადგილო კიდეც, მაგრამ ძალიან კარგი ხარისხიანი მუსიკა მოისმინო და თან ფერები მიიღო, მით უმეტეს მაშინ, როცა შუქშა აქვს. Ну, მოკლედ, სამოგზაუროდ პრაქტიკული სავარაუდოდ არ იქნება. ფასი. საინტერესოა, ხო? მეც არ მახსოვს, დაიცა. ფასი. მისი ფასი iSpace-ში 699 ლარია. ხრისტო არა, კიდვა? თქვენგან საზრეთ. ფიზიკურ პორტებს რაც შეეხება, მასზე განთავსებულია და ის ისეთი. ასე არა. აა, გაჩიშულია ეკრანი? კი.